და თვითონ ამან ვეღარ გაუძლო. ესე. მოდი აბა არ მაქვს. ლულა გააცხელა, აი სამი ტყვია ვისროლე. აი ეს არის გამომავალი, ანუ ეს ისეთი სიჩქარით გაიარა, რომ სულ ოდნავ ქანაობდა და ვიფიქრე ავაცდინე მეთქი. ანუ დაბალი კალიბრი რო ნაკლებად ხრეტა აქვს, უფრო ისეთი რაღაცა რა. უფრო გააქანავებდა, ანუ როგორ ვთქვა, ყველივით გაჭრა. ეს კიდე მინდა ვთქვა. საბრძოლო ვაზნა რო ყოფილიყო, ანუ ფოლადის გულიანი. ამას უეჭველი გახრეტდა რა, მაგრამ კაი ბობოლა ნახრეტები გაუკეთა. ნუ გამობურცა. ეს უკვე გაღუნა. მოკლედ, თოფი არის კაი. და ფასიც არ არის მაინცა და მაინც აი და ჰუი რაღაცა. კაი ვაზნა ჩადეთ და კარგად განადირებთ.